ახალგაზრდობის წინაშე ყოველთვის უამრავი კითხვა და გამოწვევაა. გართობა, მოგზაურობა, განათლება, ოჯახი, ჯანმრთელობა, კრიმინალი, სამსახური, დასვენება, სპორტი, გარემო. ამ გამოწვევებზე საპასუხოდ კი ახალგაზრდებს ესაჭიროებათ სახელმწიფო მხარდაჭერა. სწორედ ამ მიზნით დღეს ქვეყანაში იქმნება სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკა. ამ დოკუმენტის შემუშავებაში მონაწილეობენ სამთავრობო უწყებები, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები და კერძო სექტორის წარმომადგენლები. თუმცა უმნიშვნელოვანესი მაინც უშუალოდ ახალგაზრდების და ახალგაზრდული ორგანიზაციების აზრის მოსმენა და მათი აქტიური მონაწილეობაა. ამ მიზნით სპორტის და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტრო იუნისეფის მხარდაჭერით ახორციელებს ახალგაზრდებთან მასშტაბურ კონსულტაციას. თქვენი ყოველი მოსაზრება და წინადადება იქნება გათვალისწინებული სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკის შემუშავების დროს. გამოხატე შენი აზრი. იყავი აქტიური.